შენს როდესაც გამოდიოდი მაშინ 2014 წელს მის ბიკინიზე, იმ ნაკადიდან ყველაზე ცნობილი შენ გახდი. არ იყავი გამარჯვებული, მაგრამ დღეს ყველა მიცის თამო ვაშალომიძე და გამარჯვებული არავის ახსოვს სამწუხაროდ. ანუ თამოს მაგალითზე ვწმუნდებით კიდევ ერთხელ, რომ თავი არის მონაწილეობა და არა გამარჯვება. კი ბატონო, გეთანხმები. თამო, როდესაც შენ გეუბნებოდნენ, შეკრა შენი პროდუქტი. როდესაც შენ გეუბნებოდნენ, რომ ხარ არა სტანდარტული აღნაგობის, რომ არ ხარ ესეთი ტანწერწეტა, როგორიც უნდა იყოს, ხო, გაქვს про დიდი ზომის მკერდი თუ სხვა რაიმე ნაწილი. როგორი რეაქცია ჰქონდა შენ? ხანო მივედი კონკურსზე მის ბიკინზე, ანუ ირაკემ რომ დამირეკა, მანამდე სწავლობდი ერთ სააგენტოში, არ დავასახელებ და სულ იყო იმის პრობლემა, რომ სულ ვიყავი დიეტაზე, მაწონზე, ანუ ეხლა წკვებაზე ვარ, ანუ სტორკვებაზე ვარ, ხო, მაგრამ უნდათ რომ ყოფილიყავი 55, 6 და აი ძალიან გამხდარი. როდესაც ეს კონკურსი ტარდებოდა, დამირეკა ერთ მეგობარმა და მითხრა, რომ ტარდება ესეთი კონკურსი, სადაც შეიძლება შენი ფორმები, ასე ვთქვათ, ანუ არაქართული ფორმები მაქვს, ასე რომ ვთქვათ. და მივედი მის ბიკინზე. მითხუმეტე ეს მე 20-ეულიდან მომხსნეს და დაჟე 15-ეულშიც არ გავედი. დაჟე, ხო, ჟიურის 95%, რა თქმა უნდა, დამიწერა ძალიან დაბალი ქულები. უბრალოდ შემდეგ მოხდა, რომ აი არანაირად პირიქით სტიმული მომცა ამ იმან, რომ მე ვიცოდი როგორი ფორმებიც ქონდა, მინდოდა უფრო დამეხვეწა და მადლობა ღმერთს, რომ ნუ ეხლა ვარ ასე, იმიტომ რომ მე ძალიან მომწონს ჩემი ფორმები. ზოგს ას, ხო, მადლობთ. ზოგს აქვს აღნაგობა იმის, რომ ძალიან გამხდარია ბუნებრივად. მე ასეთი ფორმები მაქვს, ხო? ზოგს მაგალითად ეშლება ფუმფულა და ანუ ფორმებიანი გოგო, ხო? განსხვავება არის ძალიან დიდი. ნავარჯიშებს და უბრალოდ რბილ. იცი რა არის? ეხლა ტენდენცია ხო არის თან 2015-2016 წლის პლუს საიზ მოდელები არის ძალიან პოპულარული, ბევრ წამყვან ჟურნალს ყდაზე ყავს სწორედ ანუ ესეთი ცოტა ჭარბწონიანი მოდელები გამოყვანილი და ძალიან ბევრი ცნობილი ბრენდი პოდიუმზეც კი იყენებს ესეთ კაბოტონებს. ჩვენ ვეყოლებათ ეს ესეთი მოდელი. ძალიან კარგი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება. ადამიანებმა რომ ესეთი ქალბატონების კონკურსი გაკეთა, იმიტომ რომ იჩაგრებოდნენ ნამდვილად ეს ქალბატონები, გამდარი იქიდან რომ კონკურსებზე ითხოვდნენ ყოველთვის სუს გოგოებს. ძალიან კარგი იქნა და ძალიან დიდი მადლობა ნინო შენ იმისთვის, რომ ამ ქალბატონებს მიესი საშუალება, რომ გამოსულიყვნენ კონკურსზე და რაღაცა თავისი ბავშვები. მოდი პირველ კონკურსანტებსაც გადავუხადოთ მადლობა. პირველ კონკურსანტებსაც, აი მათ გოგონას, რომლებმაც ცოტა არ იყოს გარი.